თარაძე და უფრო სიღრმიდან ითამაშებს გუნდის კაპიტანი მეათე ნომერი გიორგი არაბიძე. მთლიანად გეტყვით გუნდის შემადგენლობა საქართველოს ნაკრების შეგახსენებთ უფრო სწორად მეკარე მე-12 ნომერი ლუკა გუგეშაშვილი გახლავთ 2 ნიკა მალი 3 ლუკა ლოჩოშვილი 5 და გითხარით რომ მეკარე გახლავთ მე-18 ნომერი ჰავი ოჰაიონი შემდეგ მეორე ნომერი ნუამ კოენი შეცვლაზე შემოვიდა ეს ფეხბურთელი იახავ გურფინკელი მესამე ნომერი დარჩა მე-4 ნომერი რაზ შლომო ისიც შეცვლაზეა შემოსული მე-5 ნომერი ოფრი არადი გუნდის კაპიტანი თამაშობს კვლავ შაი ელიასი მე-8 ნომერია მოჰამედ აბუფანი მე-10 ნომერი ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ასევე მოედანზე არის მე-11 ნომერი შეცვლაზე შემოვიდა იონას მალედე მე-15 ნომერი ასევე ომრი ლუზონი არის მოედანზე შემოსული მე-16 ნომერი ამით კოენი დარჩენილია და დარჩენილია მოედანზე და ორი ფეხბურთელი რომელიც ასევე შეცვლაზე შემოვიდნენ ესენი არიან აი ერთი ფეხბურთელი უკაცრავად 20 წლის მეკარე გახლავთ ის კიდევ ერთხელ მეორებ დეტალებში შესვლა არ არის ალბათ საჭირო ისრაელის ნაკრების ფეხბურთელებს გულისხმობ თუ რამე განსაკუთრებული მოხდა და რამე გააკეთა რომელიმე ფეხბურთელმა ამ მატჩის აქეთ აუცილებლად გეტყვით. მანამდე კი მე ყოველ შემთხვევაში ველოდები და ალბათ თქვენც რომ საქართველოს ნაკრები გააქტიურდება და უკეთეს ფეხბურთს გვაჩვენებს და უკეთესად ათამაშდება. მომენტებს რაც შეეხება ნინუას დარტყმის გარდა ძალიან რთული გასახსენებელია ჩვენი გუნდის შეტევაში სხვა რამე გავიხსენოთ, რაც არ არის კარგი ნამდვილად პირველი 45 წუთის განმავლობაში. გაცილებით უკეთესი გუნდი შტაბეშლება დატოვა ჩვენმა გუნდმა სლოვენიასთან შეხვედრაში, უფრო ლაღი შემტევი ფეხბურთი იყო და ბევრი მომენტიც, არა მხოლოდ სამი გატანილი გოლი, რაც სამ შეხვედრაში არ არის. ალბათ მეტოქესაც აქვს მნიშვნელობა, როგორც ჩანს ისრაელის ნაკრები. ცუდი გუნდი ნამდვილად არ არის ყოველ შემთხვევაში პირველ ტაიმ სტუმრები ბურთით. კარგად გადადიან ისინი შეტევაზე. არის დავითაშვილი, ხოლო ნინუას ადგილს მოედნის ცენტრში დაიკავებს კუცია, აქაც მე მგონი არაფერი განსაკუთრებული არ არის. აქ ბუღრიძე არის ბურთით, რომელიც ძალიან სწრაფად გადავიდა. მეტოქის ნახევარზე მიუახლოვდა კიდევაც საჯარიმოს, მაგრამ იქ ცველები თამაშობენ უკეთესად, დაატოვებინეს ისეთი სტილი თამაშის, თანაც მამულში ალბათ უნდა მივიჩნიოთ ის ერთ-ერთ ლიდერად და ასეც არის. გუნდის კაპიტანი არის, მას საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს სხვადასხვა დონეზე, მათ შორის ეროვნულ ნაკრებში თამაშისა და ალბათ არაბიძე თავის სიტყვას აუცილებლად იტყვის სამომავლო და კიდევ უფრო უკეთ ათამაშდება და რეალურად ალბათ მისთვის ეროვნული ნაკრების კარი არც არავის დაუკეტავს და ძალიან მალე თავისი თამაშით პირველ რიგში მას შეუძლია გახდეს ეროვნული ნაკრების წევრი. ფეხბურთელი და მათ შორის ისეთი ნიჭიერი როგორიც გიორგი არაბიძე გახლავთ. ეს პენალტი შეიძლება ერთი ეპიზოდია, მაგრამ ეს ყველას არ შეუძლია რა თქმა უნდა და აი ესე ცივსისხლიანად შესრულება ასეთ სიტუაციაში მსგავსი პენალტის იოლი ნამდვილად არ არის. 2-1 მეორე ტაიმში რადიკალურად შეიცვალა ყველაფერი და ეს კარგია. ახლა შეიძლება ბევრმა თქვას რომ ისრაელის ნაკრებმა მთლიანი შემადგენლობა შეცვალა, იქ კაცი გაუგდეს, მაგრამ მიზეზი არასდროს არ დაილევა, ვისაც პირიქით უნდა შეხედოს, მაგრამ მოდი ჩვენ შევხედოთ იმ კუთხით, რომ ჩვენ გვინდა რომ საქართველოს ნაკრებმა ითამაშოს კარგად და ჩვენ საქართველოს ნაკრების გულშემატკივრები ვართ, ასე რომ არის მეორე კუთხეც და ჩვენ ამ კუთხით უნდა შევხედოთ ყველაფერს და ამ კუთხით დავინახოთ. მე შორს ვარ იმ აზრისგან, რომ კრიტიკა მიუღებელია და დღეს ყველაფერი იდეალურად არის და მეტი აღარ არის საჭირო. რა თქმა უნდა ძალიან ბევრი სამუშაო აქვს ამ გუნდს და ძალიან ბევრი გასაკეთებელი იმისთვის, რომ წარმატებული გოლმა პენალტმა თითქოს დაამშვიდა თამაში და ისეთი შტაბეჭდება რჩება ყოველ შემთხვევაში ამ წუთისათვის, რომ ორივე გუნდი შეგუებულია იმ შედეგს, რომელიც არის დაფიქსირებული. ნუ კარგი იქნება, რომ ჩვენმა გუნდმა კიდევ უფრო მეტი შეუტიოს და უფრო მეტი შემტევი ფეხბურთი ითამაშოს. კი შედეგი მაინც მნიშვნელოვანია რა მატჩიც არ უნდა იყოს, მაგრამ თავარი ამხანაგურ შეხვედრებში ალბათ ბევრი სხვა რამაც არის და სწორედ სხვა რამეზე შეიძლება ჩვენი შანსი დღევანდელ შეხვედრაში და კიდევ 6 წუთი გვაქვს ჩვენ იმისთვის, რომ მივადევნოთ თვალყური ამ ფეხბურთელების თამაშს.
გამოიტანეს ბურთი აქ ბუგრიძე იყო მარტო და ვერ ითამაშა მან ბურთზე. საფუძველი თუმცა ყველა არბიტრი სხვაგვარად ჯიზდა, ანუ ხა ისრაელის ნაკრების ფეხბურთელებს დაინახეს თამაშის წესის დარღვევა. ჯარიმა, ამ ისობაში ჯარიმა არის.